But I will not summarize the introduction since this is a very general part and then a question from our protected networks. We solved this problem. And then we ensure your involvement in this process. As again, I will reiterate our promise in the regard. დასასრულს უახლოვდება საქართველოს კიბერუსაფრთხოების სტრატეგიის შემუშავება, რომელიც მუშავდებოდა სახელმწიფო უსაფრთხოების და კრიზისების მართვის საბჭოში. აღნიშნულ პროცესში ჩართულები იყო არასამთავრობო სექტორი, ასევე საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები. დღეს ჰქონდა შეხვედრა ნატო სამეკავშირე ოფისის წარმომადგენელთან, უსაფრთხოების საკითხებში მეკავშირე ოფიცერთან, ბატონ ტორსტენ დერიქთან. აღსანიშნავია, რომ ნატო სამეკავშირო ოფისი დადებითად აფასებს საქართველოს კიბერუსაფრთხოების სტრატეგიის პროექტს და მიაჩნია, რომ აღნიშნული დოკუმენტი პასუხობს კიბერუსაფრთხოების სექტორში არსებულ თანამედროვე გამოწვევებს და დოკუმენტს სტანდარტული სამოქმედო გეგმა ადეკვატურია იმ საფრთხეების პრევენციის პროცესში, რაც მოცემულ ეტაპზე ემუქრება საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებას.